მაია მენავდე უნდა შემოგვიერთეს რომელიც ასევე ფინალისტი იყო მასშტაბებელი აჭარიდან რომელიც მასშტაბებელი ეროვნული ჯილდოს ფინალისტი იყო ის ქართულ ენასა და ლიტერატურას მესამე საჯარო სკოლაში მაია შეგიძლიათ მოხვიდეთ ჩვენთან შემოგვიერთეთ მოკლედ გიორგიმ ესე ვთქვათ ციტოც იყოთ მოგიკითხათ ძალიან ბუნებრივია ძალიან დიდი მნიშვნელობა ძალიან დიდი წარმატება უკვე რომ ფინალისტებს შორის დასახელდით და საუბარი თქვენთან ასე უნდა დავიწყოთ სწორედ იდეის შესახებ მასშტაბობის იდეის შესახებ ბუნებრივია ბატონ გიორგი უკვე იმ რეგიონას აღვდა ჩვენს რეგიონში აჭარაში აი თორს ქართულ ენასა და ლიტერატურასთან დაკავშირებით თქვათ რა გამოწვევები არსებობს თქვენ როდესაც ყოველდღიურად კლასში შედიხართ რას ხედავთ რა არის ის რაც უნდა თქვათ აი ამ საგანში ამ მიმართულებით მოსწავლემ დღეს აუცილებლად უნდა მიიღოს მსჯელობა ლობა კონკრეტულ აზრზე კრიტიკული პოზიცია და ასე შემდეგ რა გამოწვევების წინაშე დგახართ როგორც დღეს თქვენი პედაგოგი. დავიწყე პირველ რიგში გიორგის კიდევ ერთხელ უნდა მივილოცო, იმიტომ რომ ნამდვილად ღირსეული გამარჯვება იყოს ეს და ძალიან მიხარია და უერთდები ამ სიხარულს. ახლა გადავიდეთ კონკრეტულად თქვენს კითხვაზე. საერთოდ ვთვლი რომ თანამედროვე მასშტაბებს აქვს ერთი მთავარი გამოწვევა რომ არ ჩამორჩეს დროს. იმდენად ფართოა ინტერესის სფერო მოსწავლეების, მათი თვალსაჩინო იმდენად ფართოა რომ ძალიან რთულია დააინტერესო გაკვეთილის პროცესში მოსწავლე. შესაბამისად მართლა ყოველთვის გიწევს რომ იყო რეჟიმში, ყველანაირად ეცადო რომ რაღაც სიახლე დაახვედრო ბავშვს, მითუმეტეს რომ 21 საუკუნის მასშტაბების მიზანი უნდა იყოს ჩამოაყალიბოს თვითმსწავლელი მოსწავლე, რომელიც კრიტიკულად აზროვნებს, რომელსაც შეუძლია საკუთარი აზრის დასაბუთება, რომელსაც შეუძლია გამოიყენოს სტრატეგიები უკეთესად სწავლისთვის, მასშტაბებისგან დამოუკიდებლად და ეს ყველაფერი ერთად ქმნის იმ გარემოს, რომელიც უნდა იყოს თანამედროვე გაკვეთილზე. ქალბატონ მაია, საინტერესოა თქვენ აღნიშნეთ თვითმსწავლელი მოსწავლე უნდა ჩამოაყალიბოს თანამედროვე სკოლამ. დღეს მაგალითად ბათუმის კერძო სკოლების მაგალითზე რო ვისაუბროთ, რამდენად არის ამის შესაძლებლობა, ვთქვათ საკმარისი რესურსი, ან იგივე დროის ფაქტორიც აღნიშნეთ, დრო რომ მოხდეს და ვთქვათ განвахორცელოთ ეს გეგმა რომ ბავშვები მივაჩვიოთ ისწავლონ დამოუკიდებლად და თვითონ განსაზღვრონ რა შეიძლება რა იყოს მათთვის უფრო მეტად საინტერესო, მათი უნარჩვევებისთვის შესაბამისი და სასარგებლო. მანე 35 ბავშვიც კი არის ხოლმე ერთ კლასში და ეს ბუნებრივი ართულებს პროცესს. რა თქმა უნდა. ოღონდ კერძო სკოლაში ეს პრობლემა არ დგას ამით. საჯარო სკოლაში. დიდი ფუფუნება კერძო სკოლებისთვის. ზოგადად ვერ რთულია იმის თქმა რომ და ვერ ვიტყვით რომ ბავშვებს აქვთ ყველანაირი საშუალება თვითგანვითარებისთვის, ხო? ახლა ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, უამრავი პრობლემაა გინდა კერძო სექტორში, გინდა საჯარო სექტორში. მაგრამ მე ვფიქრობ, აი ამ დანაკლის ავსებს არაფორმალური განათლება. აი ეს კლუბები, წრეები, კონკურსები ბავშვებისთვის, კონფერენციები ბავშვებისთვის, რომლებიც იმართება სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ, რომელსაც თვითონ მასშტაბ ლებიც ქმნიან სკოლე ლოკალურად და ეს არაფორმალური განათლება მათ აძლევს სწორედ იმ უნარჩვევებს, რომელიც აუცილებელია თანამედროვე ადამიანისთვის და ანაცვლებს იმ დანაკლის, რაც არის თავშე საგაკვეთილო პროცესში. ხო, საინტერესოა კიდევ ვისაუბროთ იმ საკითხის შესახებ. დღეს საჯარო სკოლებთან მიმართებაში ერთ-ერთი საკითხი ვთქვათ კლასში ბავშვების მრავალური ცხენობა, კიდევ ვთქვათ რა ტიპის გამოწვევები არსებობს, რაც აუცილებელია რომ დროის ვთქვათ უმოკლეს ვადაში ვთქვათ შეიცვალოს ან ადეკვატური პასუხი გაიცეს, იმიტომ ბუნებრივია მარა იმას როგორც დასვა საკითხი ძალიან რთულია 35 ბავშვთან ერთმა პედაგოგმა იმუშაოს, რა შეიძლება ამისთვის გაკეთდეს, რა შეიძლება იყოს გამოსავლეს, იქნება ვთქვათ ტექნიკურად, მატერიალურად ვთქვათ რაღაც ბაზის გაძლიერება თუ ჯგუფების დაყოფა, რა შეიძლება იყოს გამოსავალი თქვენ როგორც პრაქტიკოს პედაგოგს? ამ მრავალრიცხოვნობასთან დაკავშირებით ერთადერთი გამოსავალია რომ უნდა შემცირდეს კლასებში მოსწავლეთა რაოდენობა აუცილებლად და იმედია ნელ-ნელა მივალთ აქამდეც რომ 25 მოსწავლეზე მეტი კლასში არ იქნება, იმიტომ რომ რაც არ უნდა მატერიალური ტექნიკური ბაზა გქონდეს კლასში ძალიან რთულია 32 მოსწავლე ჩართო მაქსიმალურად გაკვეთილში. რაც შეეხება სხვა გამოწვევებს, აი მაგალითად მე ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემაა მე12 კლასის ფაქტობრივად უფუნქციობა.
იმიტომ რომ მოსწავლეები დადიან, მაგრამ პარალელურად ემზადებიან რეპეტიტორებთან და ისინი ვერ ხედავენ მე-12 კლასის ფუნქციას. ამ მხრივ ვფიქრობ, რომ ძალიან მალე და მნიშვნელოვანი ნაბიჯებია გადასადგმელი. ასევე დაწყებულია და ძალიან მეხარია სახელმწიფოებთან დაკავშირებული პრობლემები და იცვლება ახლა ეტაპობრივად და იმედია შეიქმნება ისეთი სახელმწიფოები, რომელიც მორგებული იქნება თანამედროვე ბავშვის ინტერესებს და თანამედროვე გამოწვევებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ქალბატონ მაია, ასევე აღნიშნეთ წინა კითხვის დროს, რომ აი განსხვავებული სიტუაცია კონკრეტულად მოსწავლეების რაოდენობის შემთხვევაში კერძო სკოლაში. აი თქვენ გაქვთ გამოცდილება კერძო სკოლაში მუშაობისაც და რომ ერთგვარი შედარება რომ გააკეთოთ ამ მხრივ კერძო სკოლასა და საჯარო სკოლას შორის გარდა მოსწავლეების რაოდენობისა, რა ძირითადი განსხვავებები გვხვდება და რა შემთხვევაში შეიძლება იყოს რომელიმე მათგანი უფრო მეტად უკეთესი და როგორ შეიძლება მივიღოთ რაღაც დაბალანსებული მეთოდი ერთგვარად. საერთოდ ვთვლი, რომ კერძო სექტორს მეტი ხელშეწყობა უნდა ქონდეს, იმიტომ რომ ეს გაზრდის კონკურენციას და თავისთავად ხარისხიც უფრო აიწევს კერძო სკოლებში. რაც შეეხება რა აქვს დავუშვათ დადებითი კერძო სკოლას და რა აქვს დადებითი საჯარო სკოლას. კერძო სკოლას აქვს დადებითი გარდაემო. ეს ძალიან დიდი ფუფუნება, ძალიან ბევრჯერ აღნიშნავ, რომ აი 15 ბავშვზე მეტი რომ არ არის კლასში, ეს ბავშვისთვისაც და მასწავლებლისთვის არის იდეალური, იმიტომ რომ შედეგის მიღწევა არის ბევრად უფრო ადვილი. გარდა ამისა, კერძო სკოლაში ეს მატერიალურ-ტექნიკური ბაზა როგორც წესი უფრო მოწესრიგებულია ხოლმე. კერძო სკოლებში. გარდა ამისა, შეკრულია თვითონ კოლექტივი, იმიტომ რომ ძალიან დიდი არ არის, ბავშვების რაოდენობაც დიდი არ არის და ეს ზოგადად სასკოლო კულტურაზე აუცილებლად აისახება. კი, ქავტომ აი აუცილებლად ეს შედარებები რა თქმა უნდა ბუნებრივია იარსებებს კონტინგენტიდანაც გამომდინარე, რაოდენობიდანაც გამომდინარე, თუმცა ჩვენ თავი მოტივატორი თქვენი აქ მოწვევის ბუნებრივია თქვენი უზრფასეს გამოცდილების გაზიარება, ასევე ვთქვათ აი ამ ჯილდოს ფინალისტობა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს ემოციები თქვენი ბავშვების საკლასო ოთახში. მოსავლები როგორ შეხვდნენ თქვენს ფინალისტობას, ადგნენ თუ არა ამ პროცესს გულის ყურს, როგორ გულშემატკივრობდნენ და თქვენთვის ასწორეთ აი ფინალისტობა თქვენ შტატებშიც გამგზავრობთ, როგორც ვიცით, რამდენად მნიშვნელოვანი, რამდენად ასრულებს ეს ეროვნული სასწავლო ჯილდო იმ ფუნქციას, რომ მასწავლებელს მოტივაცია უმაღლოს და თქვათ უფრო ესეთი გმირული მიზნებისკენ, ესე ვთქვათ, ხელი გაშორებას. პროფესიის პოპულარიზებაც მოახდინეს. დავიწყებ იმით, რომ თავიდანვე ამ კონკურსში ჩართვის ერთ-ერთი მხარე იყო ის, რომ ბავშვებს ძალიან უნდათ მიმეღო მონაწილეობა, იმიტომ რომ რამდენჯერმე წინაწლებში რომ იყო, აი თქვენ რატომ არ ხართ, მაგრამ თქვენ რატომ არ ხართ და არის ასეთი ფუნქცია, გიწევენ რეკომენდაციას ადამიანები და მომდიოდა ამ ბავშვების ის გამოწვევა, რომ აი მიმეღო მონაწილეობა. შესაბამისად ზუსტად ვიცოდი, რომ მათთვის ძალიან სასიხარულო იქნებოდა და აი მაქსიმალურად გამოხატავდნენ ამ სიხარულს, მართლა ყველანაირად დარწმუნებული იყვნენ, რომ აუცილებლად გამიმარჯვებდი, დარწმუნებული იყვნენ, რომ ჯერ 10-ში მოხვდებოდი, მე 5-ში და ასე შემდეგ. ანუ პროგნოზები გამართლდა, მოვლენილი ყოველთვის ჯერად ბავშვებს მასწავლებლებს, როცა ასე უნდა და ეს არის ყველაზე დიდი მხარდაჭერა მასწავლებლისთვის. აი როცა ასე მხარდაჭერას ხედავდი, აი მერე და მერე უფრო ამაღლდა ჩემი განწყობა და საერთოდ ვთვლი, რომ აი რამდენჯერმე აღნიშნე, რომ ერთ დიდ ზეიმში მოხვდი, რომელიც არის მასწავლებლისთვის მოწყობილი და ზუსტადაც არის მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაციისთვის მოწყობილი. აი მართლა საოცარი გარემო იქმნება თვითონ ამ კონკურსის განმავლობაში. სტრატეგია ორგანიზატორების არის ის, რომ ეს მასწავლებლები დაუკავშირდნენ ერთმანეთს და უბრალოდ აი კონკურსი დამთავრდება და ყველა თავის საქმეს მიხედავს. აი ეს კი არა, მერე ერთობრივად დაგეგმონ რაღაც პროექტები ერთმანეთს დაუკავშირდნენ და რაღაცა ბირთვი შეიქმნას, რომელიც იქნება ერთგვარი ძალა სხვებისთვის მოტივაციის მიცემის ქსელი. აუცილებლად მე უნდა გკითხოთ ერთ-ერთი ინიციატივის შესახებ განათლების რეფორმაში, ეს გულისხმობს თქვათ საპასიო ზღვარს მისული პედაგოგებისთვის ანზღაურების ორწლიანი თქვათ ჯილდოს გადაცემა და ახალგაზრდა პედაგოგების მასწავლებლების შემოსვლა სკოლაში. საინტერესო თქვენ სკოლაში თუ არის მოსწავლეების მასწავლებლები, რომლებმაც თქვათ დაამთავრეს ბაკალავრიატი, უნივერსიტეტი ან მაგისტრატურა და სურთ მასწავლებლები რო გახდნენ და რას ურჩევდით თქვენ უკვე როგორც გამოცდილი მასწავლებელი და ამით დავასრულოთ თქვენი საუბარი. ძალიან დიდი
დიდი ბედნიერება, როცა ახალგაზრდა მასწავლებელი შედის კლასში. გიჟდებიან მასწავლებლები, ისინი მოსწავლეები ახალგაზრდა მასწავლებელზე. და ის რომ ახალგაზრდა მასწავლებელი სავსეა ენთუზიაზმით, ეს მაშინვე აისახება ხოლმე კლასზე. აი მაგალითად ჩვენ სკოლაში მოვიდა ჩემი ყოფილი მოსწავლე, რომელიც ახლა უკვე ბაკალავრიატ დამთავრებული არის მასწავლებელი და ძალიან ბედნიერი ვარ მეც და ის ბავშვებიც რომ უყურებ ძალიან ბედნიერები არიან. და ეს არის თავარი ძალა ჩვენი განათლების სისტემის, რომ დიახ, ხელი უნდა შევუწყოთ ახალგაზრდების მოსვლას ამ სისტემაში, იმიტომ რომ ინოვაციები მოაქვთ ახალგაზრდებს. რაც უნდა გამოცდილი იყოს მასწავლებელი, არის რაღაცა პერიოდი, როცა ასაკობრივად ძალიან შორდები მოსწავლეს, როცა დუნდები და ხვდები, რომ აი ახლა ადგილი უნდა დაუთმო სხვას და ყოველთვის უნდა იყოს ისეთი ღირსეული, რომელიც შემოვადა. რას ვურჩევდი? ვურჩევდი იმას, რომ ძალიან უნდა უყვარდეთ თავიანთი პროფესია და ძალიან უნდა უყვარდეთ ბავშვები. ამის გარეშე უბრალოდ არ გამოდის. და თუ ეს ორი სიყვარული ერთმანეთს შეერწყმება, აუცილებლად მიიღებენ შედეგს. დიდი მადლობა, ქალბატონო მაია, ერთგვარი ფორმულა შემოგთავაზა, როგორ შეიძლება. სამოტივაციო გზავნილი იყო ნამდვილად. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი მონაწილეობისთვის. წარმატებებს გისურვებთ თქვენს მოგზაურობაშიც, ასევე მოსწავლეთან ურთიერთობაშიც. და კიდევ ერთხელ ძალიან გაგვიხარდა ჩვენ მოკლედ და ჩვენ ვართ ესე ვთქვათ აქტიურად ვაშუქებთ მასაებრის საკითხებს, ზოგადად ზოგადად მნიშვნელოვანია განათლების მიმართულებით არსებული რეალობა ჩვენს ქვეყანაში. დიახ, მაია, მენამდე მასაებრის ეროვნული ჯილდო 2019-ის ფინალისტი იყო, ჩვენი გადაცემის სტუმარი, ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი. მას წარმატებებს უსურვებთ.